და მაყურებელს ვუთხრა რომ თბილისის სავიზიტო ბარათაც გწეული მუსიკალური ფესტივალის შემდგომის თბილისი 2015 უკვე გაიხსნა საქართველოს მუსიკალური ფესტივალის 23 სეზონი ალექსანდრე თორაძის კონცერტით გაიხსნა. 10 წლიანი პაუზის შემდეგ ამერიკაში მოღვაწე ცნობილი ქართველი პიანისტი და ვახტანგ კახიძე სცენაზე კვლავ ერთად დადგნენ და მონატრებული ქართველი მსმენელისთვის 2 საათის განმავლობაში სტრავინსკის პირველი სიმფონია და პროკოფიევის მეორე საფორტეპიანო კონცერტი შეასრულეს. ფესტივალი გაგრძელდება 24 ოქტომბრამდე და ის კლასიკური მუსიკის, ფოლკლორისა და ჯაზის მრავალფეროვან კონცერტებს გააერთიანებს. ეს კონცერტი რასაკვირველია, როგორც მთელი ფესტივალი ეძღვნება ჯანსუღ ხახიძეს და გასაგებია რომ ის ხსოვნას ეძღვნება, მაგრამ რაც თავარია, მის დატოვებულ მუსიკალურ გავლენებს, რომელიც მე პირადად ძალიან უხვადა მაქვს, მიმაჩნია რომ უხვადა მაქვს. მის დამოკიდებულებას მუსიკისადმი, მის დამოკიდებულებას საერთო ცხოვრებისადმი ეს ყოველთვის იყო მაგალითი. სამწუხაროდ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აღარ აქვს. ძალიან გვაყოფილია ორკესტრით, როგორ შეასრულეს სტრავინსკის პირველი სიმფონია. ძალიან გვაყოფილი ვარ მსმენელით, არაჩვეულებრივად უსმენდნენ, გადაჭედილია დარბაზი და ეს არის კამერტორნი იმისი, რომ მინდა რომ ვისურვო რომ ესე გაგრძელდეს მთელი ფესტივალი. ნამდვილად არაჩვეულებრივი ფესტივალი ელის ჩვენ მაყურებელს, ჩვენ კი უნდა დავიწყოთ თემაზე საუბარი. ამბობენ რომ ყოველ სეზონზე მსოფლიოში მოსახლეობის 20% ავადდება გრიპით და 500,000-მდე ადამიანისთვის სამწუხაროდ ფატალურად სრულდება ეს ავადმყოფობის პერიოდი. იმუნიზაციის შემთხვევაში შესაძლებელია სტატისტიკა შეიცვალოს, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აცრის გაკეთება უფრო აშინებთ, ვიდრე გრიპის ვირუსი. დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან პაატა იმნაძე, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის თავმჯდომარე და პედიატრი თემურ მიქელაძე. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენთან გასათხართ დღეს. ბუნებრივია, არა მხოლოდ გრიპის აცრაზე ვისაუბრებთ, თუმცა დავიწყოთ სწორედ გრიპის ვირუსის. იმიტომ რომ სეზონია, მე დაწმუნებული ვარ, ახლა ჩვენი ტელემაყურებელი დედები და მამები, მშობლები ყურადღებით გვისმენენ, იმიტომ რომ ეს ის თემაა, რომელიც ყველას ძალიან გვაინტერესებს და გვაშინებს. ბატონი პატა, ჩვენ გაიცემს ხშირის თემარი და ყოველთვის ისმის ხოლმე ჩემს, შეიძლება ითქვა სასოწარკვეთილ კითხვასაც კი, რა გველის, როგორი სეზონი გველის. შემდეგ ყოველთვის გვამჩნდება ხოლმე. მაგრამ ბუნებრივია მოდის მაინც გრიპის სეზონი, რაც არ უნდა ფრთხილად და მშვიდად ვიყოთ, ჩვენც უნდა მოვემზადოთ ბუნებრივია ამისთვის. ერთ-ერთი საუკეთესო პრევენცია არის აცრა. რა თქმა უნდა, საერთოდ იქ, სადაც ასე ვთქვათ, ეფექტური ვაქცინები არსებობს, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო დაცვა ნებისმიერი დაავადებისაგან ეს არის აცრა და კაცობრიობას უკეთესი არაფერი არ მოუგონია ჯერ დაავადებისაგან თავდასაცავად. მხოლოდ და მხოლოდ აცრა. Ну, რა თქმა უნდა, არის რაღაც სხვა რაღაცებიც, მაგრამ ხელი პირდაპირა ხშირი. ეგი თავარიობების დაცვა პირველ რიგში. ხო, მაგრამ აცრა ყველაზე უფრო ეფექტური საშუალებაა, რაც კი მედიცინამ, ასე ვთქვათ, შექმნა საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში. თუმცა დღემდე არის ერთგვარი სტერეოტიპი, რომ აცრამ შეიძლება გამოიწვიოს სხვა გართულებები და მშობლები თავს იკავებენ, რომ ბავშვები აცრან თუნდაც გრიპისგან. ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს და საიდან მოდის ეს აზრი და საიდან აქვს მშობლებს ასე მткиცად გადაწყვეტილი? სხვათა შორის, მე მგონი აი დედაჩვენების პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური იყო ეს თემა, იმიტომ რომ მე არც ერთი აცრა არ მაქვს გაკეთებული და მაშინ თითქმის არც ერთ ჩემს მეგობარს აცრა არ ჩაუტარებია. ბატონო, მოგახსენებთ, საკუთხშირად შოულებს გონიათ რაღაც ელემენტარული გართულება აცრის უკუჩვენა. აი მაგალითად ჰიპერთერმია 40-ან ზემოთ ტემპერატურა, საკუთხშირად ესეთ ვაქცინებს ახლავს ხოლმე ადგილობრივიან ტემპერატურული რეაქციები, რომელიც არ არის აცრის გართულება. ძირითადად გრიპის ვაქცინა ეს არის ინაქტივირებული ვაქცინა და როგორც წესი მას პრაქტიკული უკუჩვენება არ გააჩნია. და ის აუცილებლად უნდა გაუკეთდეს რისკ ჯგუფის კონე პაციენტებს, ეს არის როგორც არის გულსიზახვთა სისტემის ქრონიკული პათოლოგიის, ფილტვის ქრონიკული პათოლოგიის, 5 წლამდე ასაკის ბავშვებს ან 60 წელზე ზემოთ ხანდაზმულებს, კომპაქტურად ჩასახლებულ პირებს, როცა ჩვენ თუ დიდი რაოდენობით არ გვაქვს ვაქცინები, თორე ევროპის ქვეყნებში ან ამერიკის ქვეყნებში პრაქტიკულად ყოველას უკეთდება ვაქცინა, ის ვაქცინა ზის კალენდარში, ჯერჯერობით ჩვენ კალენდარში გრიპის აცნაუდებო ვაქცინა. ანუ როგორც გეგმიური აცრა, ისე შეიძლება გეგმიური აცრა ყოველწლიურად კეთდება ვაქცინაცია.
ვაქცინაცია ყოველწლიურად იქნება იმ სეზონის დამახასიათებელი გრიპის ვაქცინა. რა თქმა უნდა, გრიპს გააჩნია ანტიგენური სტრუქტურის ცვლა, მას ეწოდება დრეიფი და შიფტი და საკმაოდ ხშირად გრიპის ვირუსს გააჩნია ცხოველის ვირუსთან გაცვლის და სწორედ აქედან წარმოიქმნება ქათმის გრიპი და ღორის გრიპი HIV. განსაზღვრულია თუ არა წლევანდელი მოსალოდნელი გრიპის შტამი, ასე ვთქვათ. ანუ თუ არსებობს შესაბამისი ვაქცინა, რომ რა გართულებასაც წელს ველოდებით ამ ინფექციის თვალსაზრისით. ის შტამები, საპროგნოზო შტამები გაცვლილია, აქედან გამომდინარე ვაქცინები, რომლებიც აი ახლა სულ მალე გამოჩნდება, ასე ვთქვათ, ბაზარზე, ისინი უკვე შეიცავენ იმ საპროგნოზო შტამებს, რომელიც მოსალოდნელია, რომ ეს ყოველწლიურად ხდება ხოლმე, ესე იგი, ჩრდილოეთ ნახევარსფეროსთვის ცალკე იანგარიშება და სამხრეთ ნახევარსფეროსთვის ცალკე მოგესწრება, ხო ზამთარი სხვადასხვა დროს არის, ხო. და ბატონო პატა, მაინც აი საინტერესო, იმიტომ რომ ჯანმრთელ ადამიანს თითქოს იმუნური სისტემაც წესრიგში აქვს და რაღაც დამატებით დახმარებებს არ საჭიროებს. ასეთ შემთხვევაში აცხრის გაკეთება. არსებობს შორის ასეთი მოსაზრებაც, რომ ჯანმრთელი და ასე ვთქვათ, არაფერი თუ არ გაწუხებს, ჯობია რომ გადაიტანო ყველა ტიპის ვირუსი გრიპის, იმიტომ რომ უფრო მეტი იმუნიტეტი გქონდა. გამომშავო კიდევ უფრო მეტი. ნუ ვაქცინის სამწუხაროდ ვაქცინის შემდგომი იმუნიტეტი რაღაც დიდითადა სანგრძლივი არ არის ხოლმე, ნუ ეს მინუსი აქვს, თქვა. თუ ეხლა მიდის მუშაობა ისეთ ახალ ვირუსებზე, ვაქცინებზე გრიპის, რომელიც თქვა ამ უარყოფით მოვლენას მოუხსნის მას, მაგრამ აუცილებელია ვაქცინაცია რისკის ჯგუფებისათვის, აი ბატონო თემურმა ჩამოთვალა უკვე ეს რისკის ჯგუფები, რომლებიც აი იმათვის კი სასიცოცხლოდ აუცილებელია ხოლმე ვაქცინაცია. რაც შეეხება თქვენი ასაკის აუცილებლობას, იმიტომაც არის გეგმიურად წითელათი რო არის მოდებული და თქვენი ასაკის ხალხს ემართება და არა ბავშვებს, რომლებიც ასაკია. და როგორ თულად გადააქვთ? მე მართალია მქონდა ზუსტად წითელა უკვე მოზრდილ ასაკში და იმდენად თულად გადავიტანე, რომ მექონა რაღაცა შეიძლება ხდებოდა ჩემს თავს. რომ დაუბრუნდეთ აცრის საწინა დაგო აცრებს. რა პერიოდში უნდა ჩავიტან? ну ყველაზე უკეთესია ხოლმე სახაცაი ოქტომბრის ბოლოს, ნოემბერში ჩავიტაროთ, სანამ დაიწყება ასე ვთქვათ ვირუსის სეზონი, სანამ დაიწყება. რამდენ ხანს მიგყვება ის ძალა, რომელსაც ეს ვაქცინა გვაძლევს? მინიმუმ 1 წელიწადი, მინიმუმ 1 წელიწადი. ანუ შემდეგ სეზონამდე საკმარისია აბსოლუტურად. შეიძლება ძალიან დილეტანტური შეკითხვაა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ინტერნეტსივრცეში ძალიან ბევრი მასალა თავსდება, მე წავიკითხე და ჩემ თავს უფლებას ვაძლევ, რომ ეს შეკითხვა დავსვათ, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ეს მხოლოდ წაკითხულია და შეიძლება დიდი ჭორი იყოს. ასეთი მე წერ ერთ სტატიაში რომ გრიპის ვაქცინამ შესაძლოა ალცჰაიმერის დაავადება გამოიწვიოს. მოსაზრება იყო ესეთი მოცემული. იქიდან გამომდინარე რომ წავიკითხე, ამიტომ გისვამთ ამ შეკითხვას. და ამის გარდა დავშოთ თუ შეიძლება რაიმე უკუჩვენებებზე ვისაუბროთ, უფრო რეალურზე და საფუძვლიანზე ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ეს კი ესეთი კლინიკურად დამტკიცებული რომ გრიპის ვირუსმა გამოიწვიოს ალცჰაიმერის არ მე პერიოდად არ წამიკითხე არცად. რაც შეეხება უკუჩვენებს, უკუჩვენ არსებობს ცოცხალი ვაქცინები, რომელიც უკუნაჩვენებია ქრონიკული პათოლოგიერთი ქრონიკული დაავადების დროს, როგორც არის მაგალითად იმუნოსუპრესიულ თერაპიაზე მყოფი პაციენტები, სხვადასხვა ქიმიოთერაპიაზე მყოფი პაციენტები, ასეთ შემთხვევაში მას ვავადებთ ჩვენ და აი სწორედ ამიტომაც მოსახლეობის მასიურად უნდა იყოს აცრილი, დაახლოებით 95% უნდა იყოს მოცული, რომ ჩვენ დავიცვათ ის პაციენტებიც, რომლებსაც არ შეიძლება ვაქცინა. რომ გამავრცელებელიც ნაკლები იყოს ვირუსის მატარებელი და შესაბამისად პაციენტები და გადავარჩინოთ მათთვის იგივე წითელა წითურა შეიძლება იყოს მომაკვდინებელი, ხო? წითელას ან გრიპის ვირუსი. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ შევქნათ ჯანმრთელი ფენა, ანუ მოცვის მაჩვენებელი უნდა იყოს 90%-ზე ზემოთ. და შესაბამისად ჩვენ შევეცდებით დავიცვათ ესეთი პაციენტები. რაც შეიძლება მაქს ორსულებისთვის, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, რამდენით მიზანშეწოლილი ჩვენება ორსულებისათვის პირიქით ეს იცავს ორსულს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მაღალი რისკის ჯგუფი გრიპის ვირუსის დროს ეს არის სწორედ ორსულები. ძალიან კარგი, შეგაწყვეტინეთ და რაღაცა დასრულება. კი ბატონო, ანუ ორსულებისთვის არ შეიძლება მხოლოდ ცოცხალი ვაქცინის გაკეთება, აი მაგალითად წითელას ვაქცინის გაკეთება, აი რაც შეიძლება გრიპი აუცილებლად უნდა გაკეთდეს გრიპის ვაქცინა და ჩვენ ვაქცინით გვიცავთ პაციენტებს, შეიძლება მოახდინოთ გრიპის კურნალობას, ხო? გრიპის კურნალობას ორსულებში ვახდენთ რელენზა არის ეგეთი პრეპარატი, საინგალაციო გრიპის საწინააღმდეგო პრეპარატი და ოსოლტამივირი, ანუ ტამიფლუს ვახდენთ უკვე 1 წლის ასაკის შემდგომ ბავშვებში, როცა ვახდენთ გრიპის კურნალობას. პრევენცია ხდება მხოლოდ ვაქცინით. იმედია რომ შვიდობით ჩაიარა მთელმა ორსულობის პერიოდმა ყველა ჩვენი მაყურებლისთვის და არა მარტო და მივედით უკვე სამშობიაროში დაბადებისთანავე, როგორც ვიცით, სამშობიაროშივე იწყება ეს აცრების მთელი გრაფიკი, ხო, ასე ვთქვათ, არსებობს თორცები ორი აცრა, რომელიც სამშობიაროშივე უტარდება, ერთ-ერთი არის ბეჰეპატიტი და ბეჰეპატიტი. არა, არა, ბეჰეპატიტი და ბ
BCG, ანუ ტუბერკულოზი და მეორე არის ბეჰეპატიტი. ბეჰეპატიტი. და შემდეგ უკვე მთელი გრაფიკია, რომელსაც უნდა მიყვეს მშობელი. საინტერესოა რა აცრებია, როგორია ეს გრაფიკი საწყის პერიოდში და რამდენად ინფორმირებული არიან მშობლები თუ რა გეგმით უნდა იმოქმედონ ამ შემთხვევაში. И батоно самшобиароში დაბადებისთანავე კეთდება ბეჰეპატიტი და პირველი 0-5 დღის განმავლობაში კეთდება ტუბერკულოზის საწინააღმდეგო ვაქცინა ანუ BCG. შემდეგ უკვე 2 თვიდან ვიწყებთ დიფტერია, ტეტანუს, ყივანახველას, პოლიომიელიტის, ჰემოფილუს ინფლუენცას საწინააღმდეგო, როტავირუსული ინფექციის საწინააღმდეგოს და პნევმოკოკის საწინააღმდეგო ვაქცინას. ანუ საქართველოში უკვე თვალწინები 11 ანუ ჩვენ ახლა პრაქტიკულად აი დასავლეთ ევროპული კალენდარი გვაქვს. ხო, სოციალისტ ბევრი პოსტსაბჭოთა ქვეყნისაგან განსხვავებით ყველაზე უფრო ესეთი წინწასული კალენდარი გვაქვს, რომელიც ამ თვალსაზრისით. დიახ. თუმცა თქვენი აზრით არის კიდე ვთქვათ, რომელიმე დაავადება, რომლის საწინააღმდეგო ვაქცინაც ჯერჯერობით არ არის ამ ჩვენ კალენდარში შესული, მაგალითად მენინგიტი. არის ასეთი ვაქცინა დარჩენილი, ეს ახალი ვაქცინები არის ვთქვათ, იგივე პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომლის საპილოტო პროექტი იყო საქართველოში და რაღაც არაჩვენა, ასე ვთქვათ. დიდი რაღაცის გაჩნდა ჩვენს მოსახლეობაში, რატომ რაღაც მისაწინააღმდეგო, ნუ ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ჩვენთან ინფორმაცია. ინფორმაცია არ გვაქვს. არა, ინფორმაცია პირიქით გვაქვს, ოღონდ ცუდი გვაქვს. რატომ იმიტომ რომ გვაქვს ძირითადად რაღაც რუსული საიტებიდან, უკრაინელში არის ძალიან დიდი ეს ანტი, ასე ვთქვათ, ვაქცინალური ლობი და ექიმი არ გვინახია ხო ამ საქართველოში რა მეთქვას, მაგრამ სამაგერიოდ არა ექიმები. მოსახლეობა პირდაპირ არ მოდის, თუნდაც იმდენს კითხულობენ ამ და ძირითადად ეს არის რუსული საიტები და უკრაინული საიტები, სადაც არის ხოლმე ამ ვაქცინების საწე. იმიტომაც ახლა უკრაინაში ევროპის ქვეყნისაც ეს არის სამარცხვინო ორი პოლიომიელიტის შემთხვევა აქვთ. ამიტომ ჩვენ ახლა ჩვენ მას ვახსენებთ ხოლმე, რომ აი პოლიომიელიტი თუ მოდუნდა საქართველოში ყურადღება ის დაგვემართება, რაც უკრაინას დაემართა. ჩემ შემთხვევაში, როდესაც გეგმიურ აცრებზე მიდგა საქმე, სახლში დიდი დისკუსია ქონდა, ფასიანი თუ უფასო, უფასო ვაქცინა. ფასიანი არის საკმაოდ ძვირი, უნდა აღინიშნოს. საბოლოოდ მე გადავწყვიტე მაინც, რომ უფასოთია მეც რა და ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მაგრამ მაინც რა განსხვავებაა? და არის თუ არა რაიმე განსხვავება გარდა ფასისა? Ну, практикуют их, როგორ არის ხოლმე, ყოფილა შემთხვევები მაგალითად, რომ ჩვენ და ასე ვთქვათ, ჩვენ სახელმწიფოს მიერ შეძენილი ვაქცინა და კერძო კომპანიების მიერ შემოტანილი ვაქცინა განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან, თქვათ, ჩამოსხმით. ანუ ჩამოსხმული იყო კერძოს მიერ შემოტანილი ერდოზიანებში, ჩვენს მიერ შემოტანილი. მაგრამ წარმოებელი და შემადგენლობა იყო ერთნაირი. ჯოგოთ ჩვენ იყო 10 დოზიანებში, თქვათ, ჩამოსხმული. არის კიდე ერთი განსხვავება, რომელიც აი ახლა ამას არის თქვა პოლიომიელიტის ვაქცინა ჩასაწვეთებელი, რომელიც ჩვენს მიერ არის კერძო სექტორის მიერ შემოტანილი კომპანიების მიერ არის თქვა ინექციის სახით არის ეს და სხვა ვაქცინებთან არის კომბინაციაში. ასეთი განსხვავება არის კიდე თქვა იქ რაღაც ძალიან ესეთი მინორული განსხვავება თუ იქ ვაქცინა თქვა შტამი არის ცელულარული თუ აცელულარული, რომელიც ახლა ძალიან ძელია თქვენთვის ახსნა ამაში ხ დაახლოებით როგორ განსხვავებაა, იცით, რომ აი 200-დან ერთი ბავშვი იტირებს 300-ზე მეტი თუ გაცილებით ნაკლები. ხო, აი ეს არის შემდეგი რეაქცია. ანუ ეს არ არის კიდე ერთხელ ამ რაღაცა ისეთი, ნუ ეს არის რა, რომ აი ბავშვი დიდი ხანი იტირებს, თქვა და ნუ ხა თუ არ გინდა რომ იმ 200-დან ერთი იტირებს ოღონდ და გაცილებით ნაკლებიდან ერთი იტირებს, თქვა იმ მეორე ვაქცინას რო გაუკეთებ, თუ გინდა ეს განსხვავება იყოს 200 ლარი გადაიხადე და იქნება ეს განსხვავება. თუმცა სხვა თვისობრივი განსხვავება არის, სწორი გადაწყვეტილება მიმიღია ამ ფაქტია. გრაფიკი ახსენა მაკომ და ბუნებრივი ალბათ ჩვენს ტელემაყურებელსაც ახლა და იმ ქალბატონებსაც რომლებიც ახლა ბავშველოდებიან აინტერესებთ. ამ ბავშვის შემთხვევაში ნამდვილად ვერ იყო რომ ნერვიულობს ამ პროცედურის გამო. იცინის ხო მარტივის? კი. მოდი გრაფიკიდან ესაა რომელიც იცინის სტერილის ნაცვლად. აი ეს როგორ მივაჩიო ჩემს რა არის ტიროს ხოლმე ეს არის. მე მგონი ეს ნერვული სიცილი უფრო იყო შეიძლება. რაღაც თავდაცვის მომენტი. გრაფიკს მიუყვეთ. რა პერიოდში კეთდება გეგმიური აცრები? И батоно, если ги 0 დღის ასაკში კეთდება ბეგეპატიტის ვაქცინა, პირველი 5 დღის განმავლობაში BCG-ის ვაქცინა, ანუ ტუბერკულოზის საწინააღმდეგო ვაქცინა, შემდეგ 2, 3, 4 თვის განმავლობაში დიფტერია, ტეტანუსი, ყივანახველა, პოლიომიელიტი, ჰემოფილუს ინფლუენცას საწინააღმდეგო ვაქცინა, როტავირუსული ვაქცინა და პნევმოკოკის საწინააღმდეგო ვაქცინა. 1 წლის ასაკში კეთდება წითელა, წითურა, ყბაყურა საწინააღმდეგო ვაქცინა, შემდეგ კეთდება წლინახევრის ასაკში იგივე ეს წინა ჩამოთვლილი ვაქცინა. მე
5 წლის ასაკში რევაქცინაცია 12 წლის ასაკში და შემდეგ უკვე ყოველ 5 წელიწადში ეპიდემიური ჩვენებების მიხედვით. ჩვენი ეროვნული კალენდარი ყოველწლიურად ხშირად გადაიხედება ხოლმე ახალი ვაქცინის შემოტანასთან ერთად ან ეპიდემიის თან ერთად. აი მაგალითად იყო ჩვენთან რაუნდები წითელას საწინააღმდეგო ვაქცინა, სადაც პრაქტიკულად აი იმ დროს ბევრი პაციენტი გადარჩა სწორედ ამ წითელას დაავადებას, რამ თუ დაავადების კონტროლის ცენტრმა ეს რაუნდები მოხდა მასიური ვაქცინაცია პაციენტების. დამატებით ამ კალენდრის ჩამონათვალს დაემატა კიდევ რაღაცა ეს რაუნდები. როცა გამოტოვებული კოგორტები არის ხოლმე, ხო წითელი რატო გახდა საჭირო ეს მასიური ყოფილიყო, იმიტომ რომ იყო გამოტოვებული კოგორტები, ეს იყო 90-იანების დასაწყისში დაბადებული ბავშვები, რომელსაც არ ჰქონდათ ეს ვაქცინა მიღებული, იმიტომ რომ ნუ მაშინ უბრალოდ არ იყო ეს ვაქცინები, ნუ და თუ იყო ხელი არ მიგუჭდებოდა საქართველოს მოგესენებად რა დღეში ვიყავით. და უკეთოდ კიდე დავამატებ, აი ეს რატო იყო უჯრედოვანი ვაქცინა შეიძლება უჯრედის გარს და შესაბამისად აი ამ უჯრედის გარს გააჩნია აი ეს ვილი შეგძნება ან ცოტა რეაქცია, ანუ რეაქცია ტემპერატურით გამოიხატება და რეაქცია ანუ მაღალი ტემპერატურა არასოდეს არ არის აცრის უკუჩვენება ან აცრის გართულება. ეს არის ჩვეულებრივი რეაქცია. იქით კარგი იმუნიტეტის მაჩვენებელია. და სწორედ აი ეს კომერციული გზით შემოტანილი ვაქცინები შეიცავდნენ აი ამ აცელულარო ანუ უჯრედის გარსის გარშე შემცველ ვაქცინებს და მინდა კიდე ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს თუ იბადება 60000 ბავშვი, დაახლოებით 58000 იცრება სწორედ აი ამ სახელმწიფოს გზით შემოტანილი ვაქცინებით. შესაბამისად აცრის გართულება ან აცრის რეაქცია 58000 პროცენტულად უფრო მეტი იქნება ვიდრე 2000-ში, ხო? ანუ როგორც წესი მე პრაქტიკულად აცრის აი რასაც გართულებას ვეძახით, ეს არის ფიმენეუროლოგიური დარღვევები და უშოთ გიენბარეს სინდრომი, ფებრილური ან აფებრილური გულყრები განვითარებული აცრის შემდგომ, ანუ ღმა და უშოთ დუნე დამბლა და ასე შემდეგ, თუ ყველაფერი ტექნიკურად სწორად არის გაკეთებული, მე ესეთი პრაქტიკულად ჩემი ექიმების დროს არ მქონი. აი ეს რეაქცია სიცხე, რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს და ჩაითვალოს და როდის არის უკვე საგანგაშო და როდის შეიძლება გაგრძელდეს 24-დან 48 საათის განმავლობაში და საკმაოდ ხშირად აცრას თან ახლოს ხოლმე რაღაც ვირუსული ინფექციის სტანდარტოაც, ხო? როდესაც ნარი პრაქტიკულად ჯანმრთელი მოდის ბავშვი და თუმცა ვირუსული ინფექცია 38-ნახევრამდე ევროპი ან ზოგადი რეკომენდაციებით არ არის აცრის უწინააღმდეგ ჩვენება. ანუ ევროპაში 38 პაციენტი თუ შედის ცრია აცრა შეიძლება გაკეთდეს დაუშვათ 6 თვე. საწყალი ჩვენი ექიმი წარმოიდგინე ევრო ურჩი. არა, ეს ამას ვერ ევროპული წესი. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ რაღაც გადავავადოთ ერთი კვირით მაინც, იმიტომ რომ ვირუსული ინფექცია აცრის უკუჩვენება არ არის. არა, თუ იქ არის გეგმიურად რომ უნდა მიიყვანოს ზუსტად ერთ თვეზე, ჯერ ესეთი იქ ჩაწერას პაციენტთან ვერ მოახერხებს დროულად, ხო, ზუსტად იმ დღეს ეწერება პაციენტთან, მიუა იმ დროს უნდა გაკეთდეს ვაქცინაცია ნებისმიერი სახის ვაქცინებით. ეს იქნება 10 ერთად, 6 ერთად თუ 5 ერთად. როგორც უწევს განრიგის მიხედვით. როგორც განრიგის მიხედვით და ის არასდროს არ დააყვის, მაგრამ ჩვენთან ამას მოყვება შემდეგ აჟიოტაჟი, იმიტომ რომ ის ვირუსი გრძელდება 3-4 დღე, ხო, ყოველას გონია ეს აცრის გართულება და თავისით ეს ვირუსი თავის გარკვეულ პერიოდში ჩათავდა. ხო, მაგრამ ჩვენი ექიმები მე მგონი ასეთი მსგავსი შემთხვევების დროს მაინც იზღვევენ თავს და ვავადებთ დაახლოებით 3-4 დღე. აკრა წარმოიდგინეთ, რომ საქართველოში ყველაზე ხშირი პროცედურა რაც კი ხდება მედიცინაში არის აცრა. ფელტაშა 700000, 800000 აცრა ხდება. ეხლა წარმოიდგინეთ ეს ყოველ დღე რამდენია? ეხლა წარმოიდგინეთ რომ მეორე დღესა ვიღაცა ხო უნდა გამختارიყო რაღაცა. რაღაცი თავად. სტატისტიკურად ხო რომ გამოიგარი. ნუ აი ეს არის ხოლმე ძირითადად და რაც აი ბატონმა თემურმა ბძანაიმა ცელულარულსა და აცელულარულს შორის განსხვავება შემიძლია გითხრათ რომ წლის ბოლოდან უკვე სახელმწიფო პროგრამით შემოვა ის ასე ვთქვათ 6 კომპონენტიანი ვაქცინა, ჯერ ხა სახელმწიფოს აქვს 5-იანი და კერძო სექტორს აქვს 6-იანი. წლის ბოლოდან უკვე იქნება 6 კომპონენტიანი ვაქცინა სახელმწიფოს მიერ შემოტანილი. ეს სხვათა შორის მინდა მართლა ვთქვა რომ ნუ ჩვენნაირი ქვეყნები კი არის, ჩვენზე უფრო დიდ ქვეყნებსაც არ აქვს, ძალიან ძვირი ღირს, მაგრამ მიწავიდეთ ამაზე, იმიტომ რომ სწორედ აი ის მოხსნათ ის ყოველგვარი ასე ვთქვათ შობლებში არსებული კიდევ რაღაც საკითხები და კითხვები და სახელმწიფო შემოიტანს იმ 6 კომპონენტიან წლის ბოლოდან. და მომავალ წლიდან ჩვენც ალბათ ამ კითხვებისგან დავისვეტებთ, იმიტომ რომ ყოველთვის გეკითხებიან პაციენტი ავცრა იმით თუ არ ავცრა იმით, ხო? რა თქმა უნდა, როდესაც არის არჩევანი, მშობელი კითხულობს. რა თქმა უნდა, მშობელმა უნდა აირჩიოს თვითონ და ეხლა
მოიტანს სახელმწიფო უკვე დეკემბრიდან იგივე ვაქცინას და ეს შეკითხვა არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას აქვს ერთი ვაქცინა, მეორე ალტერნატიული ვაქცინა არ არის. ჩვენთან ევროპულ დასავლეთ ევროპას აღმოსავლეთში აღმოსავლეთში როგორ ჩვენთან ისეთია. და ჩვენთან საკმაოდ პრობლემაა, რომ რამოდენიმე სახის ვაქცინა, ფრანგული, ინგლისური, იგივე სახე ბელგი სახელმწიფოს მიერ შემოტანილი გიწევს არჩევნებს. ბუნებრივად გაბნევს და გიჩნდება რომელი ჯობია კითხვა. კიდევ ერთი შეკითხვა მენინგიტის წინააღმდეგ კაცად ჩვენ არ გვისაუბრია, ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე გეგმიურაცრებში შედის ხომ როგორც ვიცი. ჩვენ თან რა მდგომარეობაა და თუ ვაპირებთ რომ ესეც არა ჩვენ მენინგიტი მოდით ასე ვთქვათ მენინგიტები სხვადასხვა არის. ორ მენინგიტს ჩვენ უკვე ვცრით, იმიტომ რომ ეს არის ჰემოფილუს ინფლუენცა B რომელიც ხშირად არის მენინგიტის გამომწვევი და უფრო ხშირად ვიდრე ჩვეულებრივი სამწლამდე ხო, უფრო ხშირად იწვევს ეს და ამას ჩვენ ვცრით. ოღონდ ეს გეგმიურაცრებში არის. გეგმიურაცრებში. ასევე თქვა პნევმოკოკი ძალიან ხშირად იწვევს ხოლმე მენინგიტს, იმასაც ვცრით. დარჩა მენინგოკოკი. ეხლა მენინგოკოკზე საკითხი ასეა, იცით რომ აი თქვა ჰაჯზე ვინც მიდის ეხლა თქვა იმაში მექაში, იმას რა თქმა უნდა ურჩევთ რომ აიცრას. მაგრამ სამწუხაროდ ვაქცინა რომელიც არსებობს, იქ სხვადასხვა ტიპის არის ეს მენინგოკოკური მენინგიტი. იმისი დაახლოებით ჩვენთან რაც შემთხვევებია თქვა 20-25 წელიწადში, იმისი ნახევარი არის სხვა ტიპის. ანუ ეხლა წარმოიდგინეთ ეს ვაქცინა რომც იყოს, ხო, მე ვიღაც ეთქვის აი ავცერი და მაინც დაიმართაო. აქედან გამომდინარე ველოდებით სადამ არ იქნება ყველა ტიპის საწინააღმდეგო მენინგიტის ვაქცინა, რომელსაც შემდეგ დავნერგავთ რა თქმა უნდა. კარგი, კიდევ ერთი კითხვა მაქვს მე სამ შემთხვევაში არ არის რუსული გამოცემების ინფორმაცია, საერთაშორისო გამოცემები წერდნენ და წუხდნენ რომ აი სახადების ყბაყურა, წითელა, ციტრუსის ვაქცინა თითქოს და იწვევს აუტიზმს ბავშვებში. რამდენად შეესაბამება ეს? დიდი ხანია უკვე მოიხსნა ეს საკითხი. წითელა, ციტრუსი და ამ შემთხვევაში წითელა, ციტრუსი სახადების ეს უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ჟურნალი რომელშიც აი პირველმა ეს გამოაქვეყნა, აი ჟურნალი და ლანცეტი იყო ეს რომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჟურნალია, სტატია მოიღეს, ეგეთ რა არ მომხდარა ისტორიაში, რატო? იმიტომ რომ დამტკიცდა მისი მეცნიერული არაკეთილსინდისიერება. როდესაც მან ეს დაწერა. ასეთი რამე ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე მსოფლიო მედიცინის ისტორიაში, კი იყო მართალია ეს, ოღონდ ეს დასავლეთში ამაზე ლაპარაკი მოკვდა დიდი ხანია და ანუ შეიძლება უნდა ვიბარო რუსულ რეალობაზე შეესაბამება ეს ფარაუდი და ინფორმაცია, ხო? არა, აბსოლუტურად დამტკიცებულია, რომ ეს არავითარი კავშირი არ არის. ეს რომ დამტკიცდეს ის ვაქცინა იმ დღიდანვე ამოიღებდა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ხო? პრაქტიკულად ეს არც დამტკიცდება არასოდეს, მეტად ეს აუტიზმი არის აბსოლუტურად პოლი გამო აპოლიეტიოლოგიური მისი გამომწვევი ბოლომდე არ არის შესწავლილი. შესაბამისად მისი გამომწვევი რომ ციყოს შესწავლილი და მკურნალობაც იარსებებდა, ხო? ამიტომ არის სწორად რომ აი კიდევ ერთხელ საკმაოდ ხშირად ადრე იყო ბგეპატიტზე, ეხა წითელ ციტრუსის ვაქცინაზე ეს არ არის დამტკიცებული და ვერც დამტკიცდება. ვიქნა გამომდინარე რომ ზამთარი გველოდება ბატონო პატა თქვენთან ნაკნებად შეკითხვა. ახლა შეხოთეშორის რაღაცა ვირუსებმა იმატა, აი ეს ბოლო პერიოდია ზაფხულის დასასრულს არის რაღაც სამტიანი მაღალი სიცხე. არა, ხო, ეს ზაფხულს რაც ახასიათებს და მაღალი სიცხე. ხო, მაღალი სიცხით არის სამდღიანი ვირუსი და როგორი ზამთარი გველოდება შეგვიძლია. ეს როგორც წესი ამ სეზონზე ყოველთვის თან ახლოს, იმიტომ რომ იწყება ბაღები, იწყება სკოლები, ანუ შესაბამისად დახურულ სივრცეში ბავშვებს უფრო ხშირად უწევს, მითუმეტეს ჩვენ ბაღებში და დაახლოებით 50-მეტი ბავშვები არის ერთ ჯგუფში. შესაბამისად ეს სეზონური ტიპის ვირუსები ყოველთვის ამ პერიოდში სექტემბერ-ოქტომბერში იწყება. როგორც წესი გრიპი იწყება დაახლოებით ნოემბრიდან, ნოემბრის ბოლოდან დეკემბერ-იანვარი თებერვლამდე მიყვება და სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა მოვასწროთ ვაქცინაცია ჩავაგავაკეთოთ ოქტომბრის ბოლოს, მაქსიმუმ ნოემბრის ის 20-მდე, თუმცა საქართველოში შეიძლება დეკემბრამდე. და როცა პირველად იწრება ბავშვი, აუცილებლად ორჯერადაც უნდა გავაკეთოთ ვაქცინა. რა შუალედით? ერთი თვის შუალედით, რომ ყარი იმუნიტეტი მივიღოთ ამ დროს. და ეს არის ჩვეულებრივი მარტივი ვირუსები, რაც ახლა გვაქვს ჩვენ 2-3 დღის განმავლობაში გრძელდება, რომელსაც თან ახლავს ღებინება და დიარეა და კიდევ ერთხელ გამომეორებ ეს არის ენტეროვირუსი. ენტეროვირუსი არის მძიმე ინფექცია, რომელსაც ახასიათებს იგივე მენინგიტით მიმდინარე გამოვლინებები, სხვადასხვა
გამონაყრით მიმდინარე დაავადება, ან ჰერპანგინიდან ხელფეხპირის დაავადება და ასე შემდეგ. ეს არის კოქსაკის და ეხოს ვირუსები, კარდიტის გართულება და ასე შემდეგ. ამჟამად ეს ენტეროვირუსი ჩვენ ეხა არა გვაქვს, ის უფრო არის აპრილი, მაისის პერიოდში. ეხა არის ჩვეულებრივი ნაწლავთა ვირუსული ინფექციები, ან დაუშვათ აიგივე სეზონური ინფექციები, რომელიც მარტივად მიდის. და პრევენცია ბატონო პატას სიტყვები მე ძალიან კარგად მახსოვს, ხელების ხშირი დაბანა, ოთახის ხშირი განიავება, სველი წესით დალაგება, ეს არის მე მგონი ძირითადის ხმარება, რაც არა პირბადე, ესე ვთქვათ, პირბადეს თავის წესები აქვს, იჯობია ხოლმე ვთქვათ, გარშემო თუ მართლა ძალიან დიდი შემთხვევაში გამოვიდა ორსული ხალი გადის ეხლა თქვა ისე შეიძლება იმას ურჩიოთ ხა ჩვეულებრივ ნუ აი ეს არ ხდება იცით რომ ვიღაცამ ეხლა ადგეს და სახეს ჩაგახველოთ ან ჩაგაცეთ ну хлеба, мара ძალიან იშვიათად. ხო, მაგრამ აი ჩაკეტილ სივრცეში ერთად შეიძლება რამოდენიმე ადამიანი არის. აი სახეში შეიძლება ჩვენ ჩაგვახველონ ექიმებს, ხო, ამიტომ ჩვენ ვიყენებთ ხო ბავშვებს. რაც შეიძლება სკოლაში ჩაკეტილ სივრცეში ბავშვი რო გაუშვა პირბადით, ხო? ბავშვი მოიხსნის პირბადეს და ადებს მაგიდაზე, ან ჩადებს ჩანკეს. მე ისევ გაიკეთებს, ეს უფრო ინფიცირებს. ინფიცირებს მეორე ხრიდან გაიკეთოს. ინფიცირების წყარო უფრო მეტი არის და ინფიცირების წყარო ხდება. უნდა გაიკეთოს ხოლოდ ან სამედიცინო პერსონალმა, ან დაავადებულმა პირმა გადაადგილების დროს. რო სხვას არ გადადოს. ბატონო პატა, ესე იგი ჩვენ ასე მახსოვს თქვით, რომ ის შტამი, რომელიც წელს გართულები, რომლის გართულება წელს მოსალოდნელია, უკვე შემუშავებულია და ვაქცინად შემოტანილია. კი, ეს როგორც ყოველწლიურად იცვლება ხოლმე ის ვაქცინა, რომელიც არის, ხო, ეხლა ის ანუ არაფერს რაღაც განსაკუთრებულს არ ველოდებით, ანუ რაღაცა იქ ფრინველების, ცხოველების სახელებიანს რაღაცა საშინელება და ესენი ხო გადავიდა და დაგარბინდა. ხო, არის ჩვეულებრივი გრიპი იქნება, ცოტათი სახეშეცვლილი, ამიტომ ის ვაქცინა ცოტათი სახეშეცვლილი იქნება და ნუ ჩვეულებრივ ზამთრის სეზონში როდი დან იქნება შესაძლებელი უკვე ამ ვაქცინის გაკეთება შემოტანილია მაგრამ თქვა არა კერძო კომპანიები როდი შემოიტანენ ვერ გეტყვით სახელმწიფოს რაც შეეხება ტენდერი გამოცხადებულია და შესაბამის როგორც კი დამთავრდება დაიწყება მაღალი რისკის ჯგუფების აცრა ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის მე დარწმუნებული ჩვენი ტელემაყურებელი გაითვალისწინებს ჩვენი სტუმრების რჩევებს რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და უბრალოდ ამ დემოცი.